რა არის ახალი? 4G-ზე 7G-ს სწრაფი სილკნეტის მობილური ინტერნეტი Gigabit LTE. უკეთ რომ წარმოვიდგინოთ. Gigabit LTE-ის სიჩქარე ყველაფერზე რომ ვრცელდებოდეს, მთელი დღის სამუშაოს 1 საათსა და 15 წუთში მორჩები. მატარებელი თბილისიდან ბათუმში 53 წუთში ჩავა. მარტოობის ასწელს 2 საათში წაიკითხა. დაძინებიდან 64 წუთში აბსოლუტურად გამოძინებული გაიგვიძებ. ნაბახუსები 3 საათზე მეტს არ გაგრძელდება. მობილური ტელეფონი 7 წუთში დაიტანება. წამში 15 სიტყვა სიტყვა. 2020 ორ კვირაში დასრულდება. ასეთია სილკნეტის ახალი Gigabit LTE-ის მობილური ინტერნეტი. მიჩვეულზე 7G-ს სწრაფი. სილკნეტი.